მანამდე სტუდიაში მინდა მოვიწიო კინორეჟისორი ბატონ გია კაჭარავა. ბატონ გია, გთხოვ ჩემობრძანდეთ სტუდიაში, რომელიც რამდენიმე დღის წინ დაგვიკავშირდა და ჩვენ მოვიწვიეთ იგი, რადგან წინა კვირას ჩვენ მქონდა გადაცემა. მოგესალმებით, მოგესალმებით ახალი ქართული მხატვრული ფილმის გადაღების შესახებ, რომელიც ეძღვნება მამა გაბრიელს და რეჟისორი ნიკოლოზ ხომასურიძე იყო ჩვენთან სტუმრად და ბატონმა გიამ დაგვიკავშირდა და გთხოვა, რომ ამ თემასთან დაკავშირებით უნდა და განცხადების გაკეთება და ჩვენ რასაკვირველია დაუთმეთ მას ეთერი. მოგესალმებით და გამარჯობა. ისვენ ბატონო გია. Ну, ра. Первый განცხადება არ არის ამ სტუდიაში ბერ გაბრიელთან დაკავშირებით. მე ძალიან არ მინდოდა ამ თემაზე და როდესაც შევხვდი ნიკოლოს პირველად ამ თემასთან დაკავშირებით, ხო, ამ თემასთან დაკავშირებით, ასევე მის პროდიუსერს ბაჩო შარიქაძეს გქონი. პირველი რაც გავაფრთხილე, რომ ეს ისეთ სათუთი თემაა, რომ არანაირი რაღაცა ცუდი, საერთოდ საუბარი არათუ ცუდი. იმიტომ რომ ჩვენ ამ პროექტზე მუშაობთ 2012 წლიდან მოყოლებული, რასაც თვითონაც აღიარებს მე თავის ინტერვიუებში, რომ წაიგიჩა ჩვენი სცენარი, მას გადააწოდა ერთ-ერთმა მეგობარმა. და რატომღაც 2022 წლამდე საერთოდ სცენარი წაკითხული ჰქონდა რაღაც ნაწილი. როარ დიდხანს როარ გამიგძლდეს და ვიცი რომ ხე მე ჩართვას აპირებს და მე ჯერჯერობით ვიტყვისაც იყო. მაგრამ იცით რომ წე მიწერმოწერა ეს იგივე იურიდიული დოკუმენტია, რომელიც ცოტა ხანში იურიდიულ ორგანიზაციებს გადაეცემა. Ну, სამწარმოებების დარგოჩენს პირველი არ არის, მაგრამ პროექტის ახევის დაჟონებას არავის არ მიცემთ. მოკლედ იყო ესე რომ დამიკავშირდა ნიკოლოზი, ალბათ გესმის ნიკოლოზს და მე დადასტურებ ან უარყოფ. დამიკავშირდა, შევხვდით. გაირკვა რომ სცენარის კიდვა უნდა და მეოთხე სცენარი არ იყიდება. მაშინ შემოთავაზა პროექტ შემოსვლა და ნუ იყო ლაპარაკი რომ ფულს ესენი მოიტანდნენ, თუმცა ეს მე გადმოგზავნილი აქ იმაში თვითონ ურთიერთობის პირობებში. მოკლედ ფულს მოიტანდნენ თვითონ, მოაგვარებდნენ ურთიერთობას ეკლესიასთან, თუმცა რა იყო მოსაგვარებელი მე არ ვიცი, თუმცა უკვე ჩვენ აქაც განცხადებული გვაქვს, როცა შევხვდი ჩვენ უწმინდეს ამ თემასთან დაკავშირებით და დაგულოცა უწმინდესმა, იცით რომ აქ ვიყავით და განსიხარული დამაცხადეთ ეს ამბავი. ეს დროს ხდება 2014 წელს თქვენთან და 2016. ხო, და მე იყო რომ ფულს თვითონ მოიტანენ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მოკლედ ყველაფერი უნდა წასულიყო ისე რომ მე შევთავაზე კიდეც გარდა იმისა რომ საერთოდ შემჭირდებოდა, მაგრამ რადგანაც ესე იქცეოდნენ, მე ასე ვთქვათ ადეკვატური ადამიანური თანამშრომლობის ისიც კი შევთავაზე, რასაც არავის არ შევთავაზებ. თანარეჟისორობაც კი შევთავაზე. მე მეგონა რომ გაიზრდებოდნენ ახალგაზრდები არიან და როგორც ჩვენ ვაკვირდებოდით ჩვენს წინ რეჟისორებს, ისე მოხდებოდა ეს ყველაფერი. სამწუხაროდ პირიქით მოხდა, მე ვაყრი თორე ძალიან ბევრი ასაუბრო. 1 მაისიდან დაიწყე ჩვენ რაღაც ცოგულტური ქმედებების ცხერა. ხედავთ რომ ესენ წავიდნენ რაღაც ხეთის გზას დაადგნენ. ჩვენ ესეთ პიარი არ გვჭირდებოდა. ანუ თქვენს გარეშე დაიწყეს მოყვრობის გასაგები რომ მოხდეს, თქვენ დარჩით გვერდით და თქვენს გარეშე დაიწყეს. ხო, როგორია შენ იცი რომ ახლა აქ იყო, აგერ არის მიწერმოწერაში არის, მე არ მინდა უბრალოდ დამიჯერო. ანუ აიღეს რეალურად თქვენი სცენარი. სცენარი აიღეს. გამოგეყვნენ თქვენ, წავიდნენ და დაიწყეს. ანუ ჩვენ მოვილაპარაკეთ, არ გადაღებებს, ვერ დაიწყო ჯერ სადარ გადაღებები. მოსამზადებელი პერიოდიც შემოკარგო ახლა თქვენ ცოტა კინო, ცოტა ისე ჩვენ მოვილაპარაკეთ იმას, რაც ახლა პირად სიტყვიერად ვილაპარაკეთ, ამას დავდებთ ქახალდზე, ხელს მოვაწერთ, ანუ ეს როგორ ხდება, ჩვეულებრივ იურიდიულ საბუთ უნდა შეძგეს და აი ამის შემდეგ უკვე დავიწყებთ ჩვენ ოფიციალურად. არაფერი არ მოხდა რა, არანაირი ხელშეკრულება რა თქმა უნდა არ გაფორმებულა, თორე ზარჩვენებს. პირველ მაისს უბრალოდ დრახ დავინახეთ რომ გამოჩნდნენ, მე რა ხდება ყველას კარგი, რომ სადღაც აკეთებენ პრეზენტაციას სადგენას პროექტის ვიღაცებს ხვდება. ეს გადაიღო შემთხვევით ზვია ტომარაძემ, შემთხვევით როგორ ლაივი ჩართო რა. და აქედა გამჩვენ უყურებთ ამას, რომ გამოდის კაცი, რომელიც ძიძახის რომ აი სცენარი კი მომე, არც ახსახელებს ის სცენარია რა თქმა უნდა. მოეწონა სცენარი და ხა რაღაცაზე მუშაობენ იმის დახვეწაზე, არაფერი დახვეწა თქვენგან ჩემ სცენარს არ ჭირდება. დახვე, ну კარგი დაუშვა, ну მუშაობენ, სამუშაო პროცესია და მე რეჟისორი, ყველაფერი მე და მე მისია ძალიან უყვარს ეს სიტყვა რაღაც მისიონერობა, ხალხო პიჯორ გადაიწერეთ, ქრისტეს გადაიყო ფილმი, უზარმაზარი ფილმი.
მარა ერთი სიტყვა არ წამოსწენია მისია და მისი არა ხელოსანი ხარ უნდა გააკეთო ხელობით გააკეთო კინო მოკლედ ამის მერე რაც ხდება აღარ მიზე ხა დრომი და თქვენ ეს ყველაფერი ნახეთ რეაქცია რა იყო თუ დაეკონტაქტეთ მას აი ეს ინტერესო არა არა ორი შესაძაქმე როდესაც ადამიანი უკაცრავად რა მე გავაფრთხილე პირველივე შეხვედრაზე თუ არა და დაადასტურე პირველივე შეხვედრაზე უთხარე ბევრი შემთხვევა ჩემ ცხოვრებაში საავტორო უფლებების დარღვა ჩემს მიმართ ხელს აქცევდა აი ამ წუთას მოვიდა იუსტიციის სამინისტროდან სადაც ვეხვეწები რომ დაამთავრეთ ჩემი საავტორო უფლებების დარღვევის სასამართლოებ ერთი აღსრულება არ მუშაობს მეორე სასამართლოებ ამ იქიდან მოვიდა ორი ასეთი მაგრამ ამას თალკე შეიძლება ელაპარაკოს ადამიანი ბევრჯერ ყოფილა შემთხვევა მე თქვი ჩემს ბეღელში ძვებიან თაგვები ვიცხები ვიცაგვები მაგრამ ყოველთვის თავში ურთხამ ეს კი და თან გავაფრთხილე აი სიტყვა სიტყვით უთხარი პირველი არავის არ ვატყუები მოთხარი მაგრამ როგორც კი მეორე ვიღაცა მომატყუებს მე ნუ ელოდება ადეკვატ როგორც კი მომატყუა და ეს ნაბი მოტყუება იყო როცა შენ გარავინ არ გეუბნება არ პირდაპირ იმაში იწებენ გაპიარებას პროექტზე შენ არავინ არ გახსენებ ჩვენ გუნდს არავინ არ ახსენებ ჩვენი გუნდით შევხვდით როგორ გუნდითაც შევხვდით იმ გუნდით შევხვდებით მოიყვანეთ აკა უბრალოდ დასვის ბიჭები დადგენ და გახეთკავენ წემით ესე უსინდისო და არ მოგცეულან ჩვენს მიმართ არასოდეს და ამის შემდეგ რა თქმა უნდა მე ჩავსაფთი, იმიტომ უკაცრავად, მაგრამ ესეა. როდესაც მე რაღაცის დამტკიცება მოგიწევს და ხშირად მოგვიწეს, მოსამართლე გეკითხება და ბატონო გიორგი, მაგრამ აი როგორ დაგიჯერეთ? კი, ჯერა, მაგრამ ხახალდი და ჩვენ შევქმნით ყველანაირი იურიდიული დოკუმენტაცია, რომელსაც მე წარვადგენთ, იქ სადაც ჯერა და დავიწყოთ ჩვენს საავტორო უფლებებს. თუმცა ერთი კითხვა მაქვს, ანუ თუ აი ამ პერიოდის განმავლობაში ხა იმის შემდეგ, რაც თქვენ პირველად ჰქონდათ ხო შეხვედრა და უთხარით, რომ რაც მოყევით ხო? ჰქონდათ თქვენ რაღაცა პიროვნული კომუნიკაცია მაგრამ პიროვნული რომ თვითონ მომწერ, აგი რა წერილი შეგიძლიათ მე დაგიტოვოთ და წაიკითხოთ რა. აგი წერია რომ გიორგიო რა, გირეკო არ პასუხობ, არ პასუხობ, არ პასუხობ. არა. არ პასუხობ არა. როდესაც ადამიანი უსინდისოდ იქცევა მე ჩემ პოზიციიდან, ხო? მაგრამ ამის მერე მივწერ რომ კარგი განაცხადება, ეხლა რა მდგომარეობა, ხელშეკრულება გამომიგზავნე მეთქი. ხო არის რომ ხელშეკრულება უნდა გამომიგზავნო და ეს რა ქვია? აი ხელშეკრულება არის აგერ, რაც გამომიგზავნა, რაც მოძა ხელი არ მოუწერ, მე მაინტერესებდა რას გთავაზობს ადამიანს, ერთ-ერთი დოკუმენტი უნდა ყოფილიყო. შემომთავაზა სცენარის ავტობაში მიწის, ცოტა ისეთ ნიშანია 30000 მიხტიან დოლარს. 30 ვერცხლად უნდა გავკეთო, ჩემთვის ესე იყო. და მე რე იყო რომ აგერ კიდე სცენარს ჩავეწერებოდი, როგორც სცენარის ავტორი, კიდე მომიგონეს ახალი პროფესია. რეჟისორის კონსულტანტი. პირველად გავიგე ეს პროფესია კინემატოგრაფში. არ მქონია ყოველ შემთხვევაში, არ გამიქრა და აწერია კონსულტანტ ოფ ზ დირექტორ ჯორჯ კაჩარავა, ეს შეერს ინგლისურად. ხო, მოკლედ კონსულტანტი და ყოფილიყავ თორმე ამის და ასე შემდეგ ამაში მიხდნენ კიდე ფულს. ეს იყო შემოთავაზება. შემოთავაზება, შემდეგ შემოთავაზება იყო რომ 10% კიდე რასაც ესენი გადაიღებენ ჩემი კონსულტაციით, გადაიღებენ იმ თანხის მერე, რაც 500000 დოლარზე იყო ლაპარაკი, ანუ ბიუჯეტი. და მე მივწერე მას უთარი ყველაფერი გასაგები ძალიან კარგი ყო მაგრამ ერთი რაღაცა 500000 რომელსაც შენ დარბიხალ და ხალხს ეხვეწები ფული მომეცით ფული მომეცით რატო არის ეს უკან დასაბრუნებელი ეს ფული არა ესე კი არის აი მე მოგიტანეთ აკა 2001 აი ხო ყველა პროფესიონალი ხარ ეხლა ერთი შეკითხვაზე დავამთავრე რამდენი ჭირდება აი დაუშვა სტალინზე გინდა კინო გადაიღო სცენარის დაწერას მოემზადო და ასე შემდეგ რამდენი ხანი ჭირდება ერთი წელი მაინც ხო ჭირდება ხალხო თქვენ რა გითხრათ აგვისტოში ვიწყებ გადაღებასო 31 მარტს აგერ ამაქვს საბუთები უბრალოდ ჩვენ დროში ვიწვევით 31 მარტს ჯერ კიდე მუშაობდა პროექტზე საქართველოს და იქ აგერ არის აგერ ფულების მოთხოვნები და მილიონი და ასე ჩვენ ახლა ეთერში გვაქვს საშუალება რომ პირდაპირ ჩართვა გავაკეთოთ ბატონ ნიკოლოზ ხომასურიძესთან იმის გამო რომ ჩვენ გქონდეს ორივე მხარე თანაბრად წარმოდგენილი ჩვენს ეთერში თანაბრად იქნებოდა იმას რო ეთქვა რომ მეც ვიყავდი და მაშინ ჩავერთვებოდი მე საშუალება ის უსმენდა ჩვენს მიმდინარე ეთერს და მან მოისმინა თქვენს მიერ დასახელებული ყველა ეს ფაქტი და ბრალდება და ის აი ძალიან საინტერესო ახლა მისი მხრიდან როგორ იქნება მისი პასუხები მოგესალმებით ბატონ ნიკოლოზ გესმით ჩვენი ხმა გამარჯობა თუ შეიძლება გითხარით ალბათ უსმენთ ჩვენს ეთერში და აი ყველა წარმოდგენილი ფაქტი რაც ბატონმა გიამ დაასახელა ძალიან საინტერესო არის თქვენი პასუხების მოსმენა გისმენთ ყურადღებით გამარჯობა თქვენ სტუდიას ასევე მაყურებელს გიასაც და ნამდვილად სამწუხაროა რომ ამ თემაზე ასე გვიწევს ახლა საუბარი არ ვიცი არის მისო და ისმის ისმის ჩემი ხმა დიახ გისმენთ ხო, სამწუხარო არის, როდესაც ამ თემაზე, მამა გაბრიელის თემაზე გვიხდება საუბარი, თუმცა მზად ვიყავი, რომ რაღაც გარკვეული
ჟურნალისტი. უსამართლო განცხადებები და არასწორი შეფასებები ამოვიდა და ამ პროექტის დაწყებასთან ერთად. რაც შეეხება ჩვენს ურთიერთობას, გიამ რაც მოყვა ნაწილობრივ ეს ყველაფერი სიმართლე არის. მე ვიცი რომ გია, როდესაც გადავწყვიტეთ ჩვენ ამ პროექტზე მუშაობა, ძალიან ბევრი ადამიანი დაგვიკავშირდა და ანუ ბევრისთვის სიმბოლური მინიშნება დამთხევაც იყო და გადავწყვიტეთ რომ აუცილებელი იყო რომ მამა გაბრიელის ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ აუცილებლად უნდა შექმნილიყო ხატრული ფილმი და მისი სალოსური მოღვაწეობის რა იგულისხმება ამ უსამართლობის განსაზღვრებაში რომელი ფაქტი მიგაჩნია უსამართლოს მე 2-3 წუთი მჭირდება და ზუსტად აგიხსნით ყველაფერს მე ვიცოდი რომ გია დიდი ხანი მუშაობდა ამ ფილმი ამ სცენართან დაკავშირებით და ამიტომ პირველი როდესაც ჩვენ შევხვდით მე მინდოდა რომ ერთობლივი თანამშრომლობა შემდგარიყო და ის რომელზეც ამდენი წელია ის მუშაობს შესაძლებელი ყოფილიყო რომ ერთად გაგვეცოცხლებინა ამავე დღეს მე ვუთხარი რომ ჩვენთვის როგორც ახლა შემოქმედი ადამიანებისთვის პრობლემა არ არის რომ ახალი სცენარი შევქმნათ ამ პროექტთან დაკავშირებით თუმცა სასურველია რომ ის რაზეც უკვე ნამუშევარი არის ამდენი ნაფიქრი არის შევთანხმებულიყავით ამასთან დაკავშირებით რაც შეეხება ჩვენს შემდგომ ნაბიჯებს თუმცა ვერ შეთანხმდით, აი როდესაც თქვენგან ეს ინიციატივა წამოვიდა, რომ იქნებ შეთანხმებულიყავთ, ანუ ეს შეთანხმება რეალურად ვერ შეგვიძლია. დავიწყეთ ჩვენ ერთმანეთთან ურთიერთობა, შეთანხმება სცენარის გარკვეული ნაწილის შექმნა, რომელიც მნიშვნელოვანია, რადგან დიდი სცენარი იყო და ის შეძლების დაგვარად უნდა შემცირებულიყო, რადგან ფიზიკურად ვერ გამოვიდოდა მხატვრულ ფილმში ის დიდი ნამუშევრის ჩასმა, დავიწყეთ ამაზე მუშაობა და ჩვენ როდესაც მე ვაკეთებ ან რა არის ჩემი შემდგომი ნაბიჯები, ჩვენ ავიღეთ ჩვენ თავზე რაღაც გარკვეული ვალდებულება, შემოთავაზება რომ მე ყოფილიყავი თანარეჟისორი, ეს არ ყოფილა, იმიტომ რომ მე თვითონ ვუთხარი რომ ჩვენ შეგვიძლია ერთობლივად გავაკეთოთ, რადგან ორივეს ბევრი გვაქვს ნაფიქრი, რაღაც სურვილი გვაქვს და ის რომ დღეს საქართველოს სცენარის შეძენაში ვინმე თანხას იყიდეს და ყველაფერს თმობდეს ამისთვის, არც ბატონი გია არ არის ამ დონის რეჟისორი ჯერჯერობით და არც მე არავარ რომ სამწუხაროა რომ დღეს ეს ფაქტი რომ არავინ არ შემოგთავაზებს ამ ყველაფერს განსაკუთრებით სცენარში. ხო ძალიან დიდი სურვილი იყო რომ ჩვენ ეს შეგვექმნა და მე როდესაც რაღაც პროექტს ვაკეთებ, ვცდილობ რომ ის ეპოქა, ის გმირის გარკვეული ნაბიჯები, რაც მას განხორციელებული აქვს, შეძლების დაგვარად მეტად შევიგნოთ, რისი საშუალებაც არის. ამიტომ იყო ჩვენ დავიწყეთ ეს ველოდები, ისაც მამა გაბრიელმა გაიწყო 12 წელს არ ლაპარაკობს. უბრალოდ ეთეს გარდა. მე მოიცა შენი ჩემი, შენი შესაძაფასებელი, ჩემი რეჟისურა და ის ნამდვილად არ არის. მე არ შეხებიორ შენ რეჟისურას და მე რა დონის რეჟისორი ვარ თუ არა ვარ, ეს შენი გადასაწყვეტი არ არის. მაყურებელი ნახე მაყურებლის რაოდენობა ნახე შენ ფილმებზე და ჩემ ფილმებზე. რას მელაპარაკი? რა შუაშია რა დონის რეჟისურა? შენ იცოდი რა ვისთან მიდიოდი? შენ იცოდი რა ფილმზე იყო ლაპარაკი? შენ იცოდი ის რომ 12 წელი ამ პროექტზე მუშაობდა პროსტა მოინდომე და ეხლა ამბობ აგვისტოში ვიწყებ. აგვისტოში როგორ იწყებ? როცა და იმაში მწერ სცენარში, რა ქვია, ხელშეკრულებაში მწერ 23 ივნისამდე ბიუჯეტ შევადგენ. 23 წლის ივნისამდე შევადგენ ბიუჯეტს და ნიკა გამაგებია, შეიძლება კამერა დაატრიალო ბიუჯეტის შეიძლება რომ აგერ 31 მარტამდე ერთი წამი დაგაცო რაღაცა შეხა ბლაბლა საცალია მაგისთვის 31 მარტამდე ფულს აგროვებს საქართველოს კინო პროექტზე კინო პროექტზე რა აგროვებს კინოზე ფულს აგროვებს უბრალოდ შევხვდები ჩვენ ერთად შეიძლება როგორ შევხვდები ეს შეიძლება დაასრულოს თუ შეიძლება დიახ მე დავამთავრე საზოგადოებას აკვევინეთ ბატონ ნიკოლოს თუ შეიძლება და მე შემდეგ გადმოვალთ თქვენთან ისევე გისმენთ ნიკოლოს ჩვენ რა შეხვედრას ჰქონდა ეს იყო ჩვენ სამეგობროში და იმ ადამიანებთან ერთად ვისთანაც გეგმავდით გარკვეული მოქმედებების გაკეთებას ამირანის კინოთეატრში გავაკეთეთ და ახლა 30 კაციანი ჯგუფი მამა გაბრიელი სადაც მისიონერი ვარო ეძახებოდა გააგრძელეთ ამის ისმენა. მე რას ვიზახი, რა მნიშვნელობა ჩვენ პროექტზე ვსაუბრობთ ეხლა, ხო? ნიკოლოს, ანუ თქვენ გეგმავდით, ნიკოლოს, მაყურებელს რო გავარკვეთ, ანუ თქვენ გეგმავდით, რომ ეს პროექტი გიასთან ერთად გაგეგრძელებინა? არაფერს არ გეგმავდი, მე გიასთვის თვითონაც აქ, ნათქვამი.
Ratkma unda gegmaudit es chveni shekhvedrebi iqo dakhurul tsirtseshi romelis es piradi shekhvedrebi ari samegobro tsirtseshi chven mesrebi chven eta shekhvedre gamiketebi ubralo zviadma gaazia ra osambobro marto chven vaketet martos ruambob chveni gundi chveni gundi chveni gundi chven saeto daraminare nasemnagidan zamovida chven tsirtseshi ara imetoro nikolos shen arts dagisakhelebia tsina khuchabats batoni gia da misa arts dagisakhelebia amito chven rodesats saerto shetakhveba jer ara gvak me veranairad ver daoasakhelebi ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია ამ საქმის. როგორც ასევე სხვა პროექტების და შემდეგ უკვე ჩვენ დავიწყეთ საკონტრაქტო პირობებზე. მიწერმოწერა, გაუგზავნე მე ჩემი პირობები და აქედან გამომდინარე მე უკვე ის განცდა დამეუფლა რომ შესაძლებელია რომ ჩვენ შორის თანარეჟისორობა შეიძლება აღარ ყოფილიყო. ამიტომ მე გაუგზავნე. როდესაც საქმიანი კონტრაქტი დგება, ჩვენ შენ პირობებს უგზავნე ადამიანს. ის ან გეთანხმება ამ პირობებზე ან სანაცვლოდ თავისას თავაზობს. მოკლედ კონკრეტულად რომ გითხოთ ბატონ ნიკოლოზ, თქვენ აპირებთ სცენარის ავტორს და თანამშრომლებს თუ არა, თუ აპირებთ გვერდია უაროთ სცენარის ავტორს და რატომ? აი ამ შეკითხვაზე კონკრეტული პასუხი რომ გავცეთ. თქვენი კონკრეტული სცენარი და აუაროთ გვერდი იმ თავარ სცენას რომელიც თავიდან იყო შემოთავაზებული. თქვენ ერთად აგრძელებთ გია კაჭარავას სანამ ის გაგრძელება თუ აღარ? საავტორო უფლებებით სანამ ფილმი ან ნებისმიერი პროექტი რაიმ გადაღებული არ არის ან შექმნილი არ არის იქ ვერავინ ვერ იტყვის რომ ვინმეს უფლება დაარღვია ეს არის სამართლებრივად ჩვენ თუ შევთანხმდებით გიასთან და რა თქმა უნდა ის იქნება ჩართული სცენარის მიმართულებით და იქნება მისი სცენარი გამოყენებული თუ ვერ შევთანხმდებით ავტომატურად საერთოდ არ გამოვიყენებთ იმ ისტორიას რომელიც გიასაა გარდა იმ ბიოგრაფიული ელემენტებისა რომელიც აუცილებელი არის мама გაბრიელის ცხოვრების გადასახება და мама გაბრიელი არის ისტორიული სასულიერო და საზოგადო მოღვაწე ისე როგორც ძალიან ბევრი ჩვენი ისტორიული გმირი მის შესახებ ბატონ გიასაც თქვენს მეც და ნებისმიერს აქვს უფლება გადაიღოს მხატვრული დოკუმენტური ტელეფილმი წიგნი გამოსცეს თუ ეს თუ ის საჭირო ჩათვლის და შეძლოს ანუ ერთ ადამიანს მხოლოდ არ ეკუთვნის რომ ნებისმიერ ისტორიულ ფილმს რა თქმა უნდა მისი ორიგინალური სცენარი მხოლოდ მას ეკუთვნის და აქედან გამომდინარე ჩვენ მიწერმოწერაში ის თავიდან დაგვეთანხმა პირობებზე მე რაღაც დეტალები იყო რომელიც დაუზუსტეთ და შემდეგ უკვე მოხდა რომ მე ამ დეტალებს აღარ ვეთანხმები და მას შემდეგ ჩვენ ძალიან ისეთი მინიმალური მიწერმოწერა ქონდა სამწუხაროდ არ შეძგა ჩვენი კონტაქტი და მე პირიქით გიას ჩვენ რო შეხვიდეთ ჩვენ გვერდზე мама გასაგებია რამდენი ადამიანი შეუძლია მას ამის ნაწილი იყოს და არ დაუპირისპირდება გასაგებია შესაძლებელია ძალიან პოზიცია დიდი მადლობა ჩართვისთვის დიდი მადლობა ეხლა რომ ძალიან კარგად გაიგეთ რა აქ ლაპარაკი რეზიუმე გავაკეთე ეს კაცი ამბობს რომ პირდაპირ შემოვიჭერი წავეკითხე სცენარი ეხლა უკაცრავ სცენარს როგორც კი წაიკითხა და მეორე სცენარს წერს ავტომატურად ჩდება ვალდებულება იმისა რომ ეს სცენარი არ გავდეს იმას ხო ეგრეა ანუ უკვე და უნდა მოიტანო უკვე თუნდაც ექსპერტის დასკვნა რომ ეს აბსოლუტურად სხვა სცენარია, ეს აბსოლუტურად სხვა სცენარია. წინა შემთხვევაში, ეხლა შენ ჩემი პროექტი გაიცნო, დეტალებში გაიცნო, ჩვენ ლაპარაკობდით ერთი კვირის მანძილზე, შეხვედრებზე. როგორ ვაპირებ რანაირად, ანუ სარეჟისორო იმას გაიცნო და მე მოხვიდე და პირდაპირ ეხლა მე რადგანაც შენ ჩემთან არ გინდა, რა თქმა უნდა არ მინდა. ზუიადია და იმას ვეუბნები, ფრთხილად იყავით, თქო ვინ არის თქვენ გვერდზე, ვისთან მეგობრობთ, საიდან იცით, რა ფულების შეგროვება დაიწყეთ. მე ერთი მიზეზის გამო მივდივარ სამართლებრივ იმასთან, სტრუქტურასთან გამიგეთ სწორად. მერე მე არ მომდონ შარი, როგორც ახლა განვაცხადე, მე იცოდეთ, არავითარი ურთიერთობა არ მაქვს ამ ფულების შეგროვებასთან, ახლა რა წდება ამ პროექტთან დაკავშირებით. არც იმ პროექტთან, რომელთანაც აგროვებდა მანამდე და იმ ფულებით ახლა რა ხდება? მე ამიჯნებენ თანამშრომლებს არ განიხილავთ და ჩვენ სამართლებრივ იმაში გადავალდა. მე კიდე დიდი მადლობა. ჩვენს ეთერში რეკლამის დროა. დიდი მადლობა, რომ ჩართეთ და მაყურებელმა გაიგო, რაღაცა საეჭო ხდება. ყოველ შემთხვევაში ეს მაინც გაიგო. დიდი მადლობა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში დავუმდებით. ჩვენ გაიგო.